ზაფხულის სერიალი რუსთავიურის ზაფხულის ეთერში. ტიპების დრო. სიყვარული და ქორწინება. ორ ოჯახურ კლანს ერთმანეთს უპირისპირებს. სიმართლე მითხარი, ჩინ არის სასწრაფოდ უნდა დაქორწინდეს. მითხარი, რომ გოგოს თავი დაჩერდა. ჩინ არის ახლა ისეთ მდგომარეობაშია, რომ კარგსა და ცუდს ერთმანეთისგან ვერ ასხავებს. ყოველ დღე კვირის გარდა 7-დან 9 საათამდე რუსთავი ორზე ტიტების დროა. მითხარი, რომ გეპარო.